მომავალი წლის რეგიონული ბიუჯეტის პრიორიტეტებისა და სამინისტროების სამუშაო მიმართულებების განსაზღვრა. საკითხი დღეს უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა ბიუროს ხდომაზე განიხილეს. ბიუროზე დეპუტატებმა ასევე იმსჯელეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზეც. ნინო ჩხეტიას განმარტებით საჯარო მოხელის შესახებ კანონში შესატან ცვლილებასთან დაკავშირებით საჭირო გახდა რიგი კანონების შესაბამისობაში მოყვანა. ორივე საკითხს მომდევნო რიგარეშეს ხდომაზე უყრიან კენჭს. თავრობის თავმჯდომარის მიერ წარმოდგენილი იქნა კანონპროექტი ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურისა და უფლებამოსილების შესახებ. ძირითად მიზეზი აღნიშნული ცვლილებების განხორციელების გახლოთ საჯარო სამსახურის საქართველოს კანონთა შესაბამისობაში. ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა ამ მიმართულებით, გარკვეულწილად მათ შორის განისაზღვრა ყველა მთავარი, რაც უფლებამოსილების ვადა, როგორც ისეთი ესე იყო ფორმირებული და ეხა იქნება არა უმეტეს უფლებამოსილების ვადისა. კანონი პოლიციის შესახებ ამ კანონთან დაკავშირებით ყველა პოლიციელს აბსოლუტურად მიწოდებული აქვს ინფორმაცია, თუ რა ცვლილებებს ვაპირებთ, რა ინიცირებას ვაპირებთ. ამის შესახებ უმაღლეს საბჭო უახლოეს დღეებში, თუ კი იქნება მთავრობის მიერ მოწოდებული ინფორმაცია, იმსჯელებს, როგორც ქართული ოცნების წევრებმა შეგვპირდნენ. თუმცა საშემოდგომო სესიაზე აუცილებლად იქნება ამ კანონის განხილვა და იმედი მაქვს, რომ ქართული ოცნების წევრები ამას მხარს დაუჭერენ.